როგორ ახლა? მოგესალმებით. თქვენ უყურებთ GEO Team-ის YouTube არხს. ჩვენთან ერთად არის საქართველოს ნაკრების თავდამსხმელი გიორგი მიქაუტაძე. იქინე გამოდინე რომ გიორგი დაიბადა საფრანგეთში, გაიზარდა საფრანგეთში და ძირითადად საფრანგულად უწევდა კომუნიკაცია. ჩვენ დღეს შევამოწმეთ რამდენად კარგად იცნობს ქართულ სიტყვებს და ქართულ სიტყვებთან დაკავშირებულ ლეგენდარულ ფრაზებს. აბა მზად ხარ? დავიწყოთ. ხო, პირველი. რას ნიშნავს სიტყვა ჭყინდი? ა მოჭეჭყილს, ბ გაფუჭებულს, ც ახალს და დ მოხარშულს. აი მაგალითად, ჭყინტი არის ყველი. და მეთან დახმარებებს მოგცემ, ხა ესეთი მკაცრი არ ვიქნები. მოჭეჭყილი ა, ბ გაფუჭებული, ც ახალი და დ მოხარშული. დ მოხარშული ყველი რა არის? აბა ერთი მითხარი შენ ხა ამიხსენი, მოხარშული ყველი რა არის? ხო, არის სულგუნი, მოხარშული ყველი სულგუნი. ანუ შენ გონია რომ ჭყინტი არის მოხარშული? დაფიქსირე პასუხს. არა. აჰა. მაშინ რა არის? ა მოჭეჭყილი, ბ გაფუჭებული, ც ახალი და დ მოხარშული. ახალი. აი, სწორი პასუხი გამოიცნო გიო. ჭყინტი ქვია ახალ ყველს. ესე მეორე, მაშინ გაგირთულებ ხე. თუ გამოიცანი პირველი. რა არის ფინჩი? ა ხის ნაწილი, ბ გაბრაზებული, ც ნამცეცი თუ დ საჭმელი? ფინჩი. ნამცეცი. და ეს სწორი პასუხია, ყოჩა, ბატონო გიორგი. ეგრევე ბევრი ყოყმანის გარაში გამოიცნო. და გადავდივარ მესამეზე, მოდი. რა არის ჭუჭრუტანა? იცი ეს თუ ჩამოთვალე? აი რაღაცებს გითხოვ, მოგეთ ისე თუ იცი რა, საერთოდ არ იცი. ოკეი. ა პატარა ნახრედი. ბ სათამაშო, ც დაბალი ადამიანი და დ ხის კარი. ჭუჭრუტანა. ჭუჭრუტანა. მიხარ ისე? ა პატარა ნახრედი. ბ სათამაშო, ც დაბალი ადამიანი და დ ხის კარი. პატარა ნახრედი. პატარა ნახრედი. აა ჭუჭრუტანის პატარა ნახრედი. ხო. ხო, ხა. ჭუჭრუტანა შეკარებდა ასოს არ გიხედავს ბავშვობაში? არა. არა? როგორ? ჭუჭრუტანა რა არის? ცი ეს პატარა როა. ხო, დრო იყო და აა ხო, კი, კი, ხო. აჰა. ეხა ამას თუ გამოიცნობ, არ ვიცი, ეს ვერ უნდა გამოიცნო ლოგიკურად, იმიტომ რომ უკვე 3-0-ია და იმიგებს რა. გაურთულოთ, გაურთულოთ, მოდი. რა არის მოწოწრი? ეხა ეხა რომ მიხდეთ, ვიციო ეს რა თქმა უნდა. ა ბავშვის საწოვარა, ბ საღეჭი რეზინი, ანუ იგივე კევი, ც სოსისი თუ დ ლიმონადი? ბ. ბ ა თავიდან გიტყვე, შენ მითხარი პასუხი. ა ბავშვის საწოვარა, ბ საღეჭი რეზინი, ც სოსისი და დ ლიმონადი. და ის რა არის? მოწოწნიკი. მოწოწნიკი. ერთი დარბაზი დახმარება გვაქვს. მოიცა. თუ ფიქრობ რომ შეგვიძლია დაგვეხმარონ დარბაზიდან? არა, რეიბია მითხარი? აა ბავშვი საწოვარა, სოსკა. ხო, ეგ არის. ეგ არის მოწოწნიკი? ხო. 3-1. სოსისია მოწოწნიკი. აა, ოკეი. ეგ შენ კი არა, ნახე რომ საქართველოს არ არის. ასე რომ შენ თუ არის დიამბა. მეხუთე. 3-1. მეხუთე. რას ნიშნავს სიტყვა ახმახი? აი ვიზე გამოიყენებს საქართველოში ახმახიო რა. ხელა ახმახიაო. ა თოფი, ბ მანქანის ხელსაწყო, ც დიდი ზომის ადამიანი და დ მცენარე. ც დიდი ზომის ადამიანი? მე მეძახი ხო ახმახი ხელა. 4-1. აი მე 6 არის, ხა ჩემს საყვალი კითხვა. კი მერიდება შემშობლებთან, მაგრამ უნდა კითხო უეჭველი. აქ არიან გვერდით არიან. ვის უწოდებენ საქართველოში კეთი? თავი არა ხელი ჩაწი.
ვის უწოდებენ საქართველოში კეთი ა მაძღარ ადამიანს ბ გაიძვერა ადამიანს ც მშიერ ადამიანს თუ დ ძინარი ადამიანს ა და ბ მითხარი მაძღარი ადამიანი რო ჭამა ბევრი რო გაძღა და ბ გაიძვერა ადამიანი ბ ანუ გაიძვერა ადამიანი კი ხუთი და ერთი საკმაოდ კარგად მიდიხარ და ეს აუცილებელი იყო ეს მეექვსე უნდა გამოგეცნა და მაშინ მეშვიდეზე გადავიდეთ ვისი საყვარელი ფრაზაა აბა ერთი დააგორე ისმენეს ეგეთ ფრაზა აბა ერთი დააგორე ა ეს არაფრის მაქნისი კაცების ბ სკოლის მოსწავლეების ც მოძულ ბიჭო ელემენტების და დ ეგ ფრაზა არ არსებობს ანუ თუქსმენი ესე დ გამოირიცხა აი ეგ ფრაზა არსებობს ესე იგი აბა ერთი დააგორე რა ბურთი ა მითხარი არა არის ეზოს არაფრის მაგნისი კაცები აი რო არაფერი არ შეუძლიათ რა ფე ბურთის აზე რო არ არის ეგენი არის ხო ეგ არის ხო ანუ არ ვთქონ შეიძლება ერთი აბა ერთი ბიჭი გამიგორე და ბუთი რაღაც კლასიკარიცია. აი, გაიხსენე, ხო? 6-1. ანუ არა, ასე ასეთი რთული კითხვა. Easy. Easy. აა, ხსენია ასეთი ისე? 6-1. რას ნიშნავს სიტყვა მისდღენჩი? დაგვერსები თუ არა, გააკეთე და შეიძლება იყოს მისდღენჩი. აბა მითხარი. აა, ყოველთვის. ბ არასდროს ც იმ დღეს და დ წინა წელში მის დღემჩი ახლა მაგალითად ჩვენ მის დღემჩი გოლებს იტან ისე მითხარ ა ყოველთვის ყოველთვის ა შენ ყოველთვის გოლებს იტან და ეს პასუხი სწორია სორია. კი, სორია 7-1. აი, მიშკონც არიცოდა მე მგონი ეგ ფრაზა. სორია. სორია, კი. არიცოდი ეგ სიტყვა მის დღემჩი? ჩო, ვიცოდი რა, მის დღემჩი ხანდახან შეიძლება რო. ხო, მე სხვანაირი ინტერპრეტაცია შეიძლება აქვს. მის დღემჩი რა უკეთებია? ოკეი. აი, და მომიჭირეს ფაგზე, გამომიჭირეს, გამომიჭირეს ფაგზე. მის დღემჩი უმაქნისი იყო ესეთი სიტყვა. ყოველთვის უმაქნისი იყო, ანუ. ანუ მის დღემჩი არ გაიკეთები, არასოდეს არ გაიკეთებიაზეც არის. აუ, წამიჭირეს ხალხო, წამი, აგერ გამფაქტეს. რა მინდოდა? თავარია გაგი. თავარია გამიგო. თავარია მე გამიგო, ხო, თავარია მე გამიგო. ერთ ტავაზე ხარ. კაი. მეცხრე. რას ნიშნავს სიტყვა ბაღანა? ბაღანა. ა, სკვერს. ბ, ბავშვს. ც ბნელ ქუჩას და დ გამხდარ ადამიანს. ხო, გაიგე რთული ნახე? ისე მითხარი? ბაღანა. სკვერი. ბავშვი. ბნელი ქუჩა თუ გამხდარი ადამიანი? გამხდარი. ერთი გულ ხა მეც ხუნდა ავიდა. აი ეს დამიწერე ხა, ხო? ბაღანა არის ბავშვი. აოკეი. ეს ყოლი ბაბანაა, და ეს თავზე ხელს გადაუსვამებ. აი გადავწე ჩემს ყოლი ბაბანაა, და აი ეს ის უნდა გამოიცნო ვიჭველი. რა არის ჩალენჯი ხა? ა, ცხარე საჭმელი. ბ, ბასრი დანა. ც, კარის სახელური და დ, ხუჭა კვარაცხელია შობლიური ქალაქი. ძალიან ისეთი ახლო-ახლო სამაროდო პასუხებია, ხო? ჩალენჯი ხა? ჩალენჯი ხა? დაბადა ფიქრი. ცხარე საჭმელი, ბასრი დანა, კარის სახელური თუ ხუჭა კვარაცხელიას მშობლიური ქალაქი. კარნა ხო მე ნიჩი? საქართველოს საკმაოდ დიდ ნაწილს ნუ გადაიკიდებ, გაიცის რა პასუხი ამას? დე. დე? ხო. ვიცი რა სხვა შემოვლური ქალაქი? და შეიძლება ნაცდი ჩალენჯი ხელი ხალხის გადაკიდებას და ეს სწორი პასუხია. აა, გიოცე.
სავა. მოდი გავართულოთ მაშინ რა, ეხლა ცოტა ქულები მეც ჭირდება. რა ნიშნავს სიტყვა განჭვრიდა? ა სათვალეში დაინახა, ბ წინასწარ გათვალა, ც შეჭამა, თუ დ გახვრიდა? განჭვრიდა. ბ წინასწარ გათვალა. ოჩო? ეხლა მოსკა იმას ინტუიციით თუ რაღაცები იცით ან ინტუიცი. ინტუიცი გამოდინარე, ხო? ოჩო? ეხლა მე-12, აი ამას ვიცი, ცოტა ვიცი. ეხლა მე-12-ს გისვამ და ამას აუცილებლად სწორად უნდა გაცება ასუხი. ოკეი. აი ამაში ხა მე კულა არ მინდა, უნდა აიღო შენ და უმაჩუქებ კულას. რა არის მაგი მაქანა სიმონ? ა ბათუმი, ბ თბილისი, ც ქუთაისი, თუ დ ზუგდიდი? მაგი მაქანა სიმონ. ნუ გადაიკიდებ ხე მამაქალაქს. ქუთაისი სიმონ. ყოჩა. ზან გამიხარდა აი კაცი ნამდვილი ქართველი. მეცამეტე მაშინ. ორი გაიცე მარტო შეცდომით. 11 თ 2. არა, 10 თ 2. ეხა არის 13. რა ნიშნავს სიტყვა დაპიწკინებული? ვიცი. იცი? აბა ისე მითხარ საურდო პასუხების გარეშე დაპიწკინებული რა ნიშნავს და? ხო. აი კარგად გასწორებული. ასე გონებ დაპიწკინებული გაქვა ხო თქვენებიო? ვა, აი ეს ერთი საურდო პასუხი არ ზაგჭირდა. მე მგონი უკვე გაუგი, აუ, აუგი, აუ. რა ნიშნავს სიტყვა მჭერმეტყველი? ა სახურავს ხელოსანს, ბ კარგად ჩაცმულ ადამიანს, კარგად მოსაუბრე ადამიანს, თუ ქართულის მასწავლებელს? აუ ეს რა მჭერმეტყველიო. მჭერმეტყველი. სახურავს ხელოსანი, კარგად ჩაცმულ ადამიანი, კარგად მოსაუბრე ადამიანი, თუ ქართულის მასწავლებელი? მჭერმეტყველი. აბა დაფიქრდი რა. მე მგონი შეიძლება ამას სწორად გასწოს. დ. დ ქართულის მასწავლებელი? ჩემეთყველი არის კარგად მოსაუბრე ადამიანი. ეს მესამე ყველა ჩემთა, მაგრამ ლოგიკაშო გავუყვეთ. ოკეი. ქართულის მასწავლებელი უნდა იყოს ჩემეთყველი. კარგად უნდა საუბრობდეს, მაგრამ აუცილებელი არის რომ ჩემეთყველი იყოს ქართულის მასწავლებელი. შეიძლება ჩაოლები ადამიანიც იყოს ჩემეთყველი, კარგად საუბრობდეს, მაგრამ ლოგიკა სწორი იყო. კი, არა ოცდით. ანუ სახურავის ხელოსანი არ უნდა გეთქვა ახლა აქ. და მე-15. ბოლო გამარჯვებული ხარ ყველა ვარიანტში. მოეშვი, რილექს. მე-15 ბოლო. რა ნიშნავს სიტყვა ჯამაგირი? დაკამე ის იდეა თუ არაფერი? ა თვირთი, ბ მძიმე ჩანთა, ც ხელფასი და დ ყველა პასუხი სწორია. ჯამაგირი. ჯამაგირი. თვირთი, მძიმე ჩანთა, ხელფასი თუ ყველა პასუხი სწორია? ანუ ყველა პასუხი ვერ იქნება იქ ამ გამოდიან სწორი სხვადასხვა სიტყვებია. მაგრამ შეიძლება ავტოთ 3. თვირთი, ანუ ჯამაგირი არის თვირთი, მძიმე ჩანთა თუ ხელფასი? პირველი. თვირთი? აბა მოდი შენებს ვკითხე, რა ნიშნავს ჯამაგირი? ა ხელფასი. არ ვიცი. ოჩახ ამ შემთხვევაში დედას. მაგრამ ისე საბოლოო ჯამში ოჩახ შენ საკმაოდ ბევრ კითხვას გასცა, ზოგი იცოდა, ზოგი ინტუიციით. ვისი ამონეთ, ვიხალისეთ. და ორია მე-6-ის გასცა სწორად და იცის გიომინარიან კეთილ ადამიანები. და არ შეიძლება ეს არასდროს. მადლობა, რომ ვიხალისეთ. კარგად გავერთეთ. კიდევ ერთხელ უთხრათ ხალხს უფრო მეტი ვიდეოსთვის რა უნდა ქნან? გამოიწერეთ GEO team-ი. აუცილებლად დაუჯერეთ გიოს. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. გიომ კარგად ისის ქართული. Plus de vidéos, abonnez-vous à GEO team. Merci beaucoup. Ça va, ça va.